რა უნდა გასაუბროს ამ პრობლემების შემოგვიყვანოს. Акселеруется. Es мухли არა კონსტიტუციური და ამეიხეთ. არა კურსები პარტონებს. მე გაგისაჭირებ და თქვენ მაგმოს. მივაგენი რა ფერ გავასაჭირო და ეს. განათა ერთხელ. 378 ყველაფერზე ციხე როაქვს. ციხე კარ. საგიელო დალაგებული. ყველაფერზე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა და სროგის დამატება გავიშ. სააგაშვილის დროს მიღებული ამგეის მიღებული მეგონა თავიდან გავიშ. ამგეს თურმე რას ვერჩი, მაგრამ ამოღებას თავს არავინ არ იწუხებს გავიშ. სამართლიან ქვეყანას ვაშენებთ ქეხტუნაობენ გავიშ. ჩემი საქმიდან ვიცი რაცხა სამართლიან ქვეყანას აშენებენ კიდო გავიშ. აგრას ჩემი 2013 წლის საქმეს მივაბა მახა ამას მეყოდა. პრინციპი მე თქლიჩავ სტრასბურგში. გოუსაჭირებ გაგას. ჩემ ჩამოთრევასაც და ამოხსაც ერთად გავიშ. მაინც გასასაჭირებელი მაქვს მე ჩემი საქმე სტრასბურგში. ჩემ დროს იყო დახურეთები რომ გევიქეცი ზონიდან. და 15 წლიანი ხანდაზმულობის ვადები იყო თუ არაფერი დასახურეთი არ გქონდა გავიჩი. იმ ხელა ნაკლები არიან გავიჩი ინტერპრეტაცია მის სხვანაირად ახსნეს ეს მუხლი და ციხეში მთხარეს რუსეთზე ჯერ რაფერ ჩამომიყვანეს გავიჩი. საბუთების ასაღებად მივედი 18 წელია ზებნაში ვარ გავიჩი. მეთქი საბუთი მეიღირსა რაც კანონი გამოუშვეს წევი კითხე მოვუტვინე და მივედი და გავაზრი ჩემი პასპორტი საბჭოთა კავშირის. თან გაგებული მქონდა რომ რუსეთში ჩემი საქმე ზებნაში აღარა ვარ გავიჩი. თანაკლასელი ყავდა ჩემ ახლობელს ოპერმუშაგი და რომელიცი ჩემი დანები დაჟიგიცა მოვიდა რუსთავის მეორე კოლონიიდანაა გაქცეული მაგრამ ზებნაში აღარ არის მოხსნილია ზებნა ხანდაზმულობით. იგივე კანონმდებლობის საფუძველზე იყო ჩემი ზებნა რუსეთში მოხსნილი როგორც აქ უნდა ყოფილიყო წესით. მაგრამ აქ არ ხსნიან გავიჩი. აქ ყველაფერი უკუმაოდ დალაგებული გავიჩი. დამკეტეს რუსეთში სპეცპრიონიკში როგორც საქართველოს მოქალაქე გავიჩი. მე ერთი კვირის მერე მოდიან და დაწერე მოქალაქეობაზე განცხადება გავიჩი საქართველოს მოქალაქეობა. აი რაზე უნდა დავწერო განცხადება მეთქი მე გავიჩი. ზებნაში ვარ იქ გიჟები უარ ხართ გავიჩი თქვენ საქანემი და მოქალაქეობა აქ ცხოვრობ გავიჩი. 9 თვე ყავდით არ იცოდნენ საწევე ეყვანეთ გავიჩი. თან საპროს რო გააგზავნეს ხო გავიჩი. საქართველოში ყავ თუ არა მნარი მოქალაქეობა. პოლიციიდან მევიდა საქართველოს პოლიციიდან ატვეტი რომ ჩვენ მაგარი მოქალაქე არ გვყავს გავიჩი. სპეცპრიონის უბრალოდ კვირის გაროი გინებას იწყებს რომ შემომიღართ ეს ხალხი სადგინას რო წევიყო რომ თუ არავის მიყავს. მე რაცა სხვა ძალები ჩერთ. სანამ იქ 9 თვეს ვიჯექი უზენაესამდე მაგ ჩემი გაზიები გასაჭირებული რუსეთში. კანონების მუხლების პუნქტების რაზე მივედი გავი ამუხლის საფუძველზე გავი. ყველაფერი მიწერილი მაგ ჩემი ხელით თან კიდო გავი. შემოვარდნენ ერთ დღეს ჩამდენის ვარონკაში წამიყვანეს ჯერ კაზანში მე კაზანიდან აერობუსით ფრინავით მოსკოვში დემოდევედოვოში და იქ მეუნებიან შევგაგზავნით რითი მაგზავნით აბა ვეკითხები გავიჩი. მანახები რაცხა საბუთ საქართველოსთან დასაბრუნებელი მოწმობა გავიჩი. შევხედე ახლა საბუთს ვეუბნები ცარით ხახალდი რაცხა ხელმოწერა უნდა კიდო ჩემი გავიჩი პირადი თან. მე ვთხრა ბიჭო ამას ხელს არ გიწევთ короче вообще რატო უნდა მოგიწეროთ არა მაგი მოქალაქეობა და ერთ ხალდია რაცა არ მივდივარ იქით короче გევიდა საცხა საბჭოთა კავშირის პასპორტი მომიწერეს ხელი ჩამდენ თვითმფრინავში და აღმოაჩინეს აეროპორტში ამდენმა ძებნილი короче короче კეტავენ ციხეში ციხეში არ შემატანეს საქმის ნომერი მქონდა ჩემი короче უზენაესის საქმის ნომერი ნიჟნიკამსკის პირველი ინსტანციის საქალაქო საქმის
გადაწყვეტილება მქონდა короче. და მესამე მუხლის დარღვევაზე ხა იქ 9 თვე короче პრაგულკაზეც არ გვიყვანი ვარ ჩაბეტონებული ვიყავით 4 კედლში და თან ალჟირელებს წაკითხული მაქვს პრეცედენტი ალჟირელებმა მოუგეს короче საფრანგეთს მაგაზე რომ კვადრატული მეტრობა არ ყოფნიდა რა ჩვენ ვიქნებოდა რომ დავკეთეთ სპეცფრენოში გაძევებაზე короче აქ კვადრატულ მეტრობას ვინჩიოდა короче კაზანი ოლიმპიადისთვის ემზადებოდა და კაზანიდან მოყავდა დაჟნელაგალე პოზი რო ეძინა ხავს კიდე ხო სუფთა ჰაერზეც არ გავყავდით короче პაჩკობით ხო 1-6 თვის მერე დავიწყეთ წერა ჟალობების წერა რომ დავიწყე ხო თან უზბეკები ტაჯიკები ხეს ვაწერდი და ვდივარ 4 თვე ვდივარ 8 თვე ვდივარ 9 თვე უძერ короче რაშვებით короче ყველაზე თხას მივიჯექი მესამე მუხლის დარღვევა რა ადამიანური მოპყრობა სუფთა ჰაერზეც არ გასწავს კაცი 9 თვეზე მეტი ყავს სპეციფრონიკი დაკეტილი короче ეს უკვე ნორმას გადაცილებული ყველაფერი არ შეიძლება მასე რა არც ეს ჟალობების შენ პროკურატურიდან პასუხები მქონდა ამ ჟალობებზე ქსეროკოპიების ამბავი მისი გადაჭრა არ შეიძლება короче სუსტად მაგ 378-2 მე-16 პუნქტია ნებისმიერი დოკუმენტი აკრძალვა короче ციხეში არ შეიძლება არაფერი დოკუმენტები აი მაგ დანალთი ერთის საფუძველზე короче არ შემატანიეს короче ციხეში არაფერი სარმუჩ მივიწერე სიტყვი ჩემმა ადვოკატმა მიიწერა ჩემი სიტყვები და უკანონოდ გამოაძევეს მოქალაქეობა ეკუთვნოდა რაც ხა მოქალაქეობა დაკიდიკდა всё მეტი არაფერი короче წნეს მიუღებლად გავთავისუფლდი ახლა საქმის ნომერი ჩავაგდე ჯერ короче სტრასბურგის ერთი თვის მერე აქვს გამოტანა რომ მიუღებლად წნეს საქმე короче ჩავაგდე საქმის ნომერი ახლა უზენაეს სასამართლოში რუსეთში და ჩემი გაზევებიდან მეორე დღესაა აქვს გამოტანა ის არჩევ უკანონოდ მომიწე საერთოდ რას მაწვალებდნენ თქო ვიზახი короче თუ მასე შეიძლება კაცის გამოძება რას მაწვალებდნენ ეს დედამოწყნულები короче მომიწერეს ხელი თვითონ რუსებმა გამოაგზავნეს რაც ხა ხახალდი და არ მომაჩინეს ზემლი აეროპორტში короче ჯერ ეს უკვე დარღვევა მე-5 თუ მე-6 მუხლების დარღვევაა короче საერთოდ რა სჭირდებოდა სასამართლო სკრინები მაქვს შენახული 2017 წლის 23 წელს მივიწერე კიდო короче აბა გამომიგზავნე და ჩემი საქმე და საიტზე ასახული ეგ მაგის სკრინებიც მაქვს შენახული ფაქტია აეროპორტში როდის დამაგავეს და უზენაესმა როდის გამეიტანა всё არც ჩამბარებია მე როცა მინდა короче მაგრამ განთავისუფლ მაშინ მივიცოდე რომ როცა მინდა მაშინ გავასაჭივრებ короче მაგრამ ვერ მევიცალე მაგისთვის короче რომ მევიდა დაჩქარებული წესით მიწევს ყველაფერი თქო ვიზახი короче 378 და короче ამ ჩემი საქმიდან გავასაჭივრებ რუსეთ საქართველოს წინააღმდეგ თან კიდო короче ყველა საქმე უნდა დახურონ და არ რასკვე ჩემნაირ უპატრონო მეორე თუ არ წამეიყვანონ короче ვინმე ასე короче კაზაჩისტოსი ჯამათრიეს короче სროგი მომცესთან короче ხანდაზმულზე ყველა საქმე უნდა დახურონ короче რასი კეკებია ამ საქმეებში короче ყველა საქმეა დასახული ვისეთ დანაშაული სიმძიმეც ხო დახვრეტა სარითვალისწინებდა ძველი სისხლის სამართლის კოდექსით 98 თუ 99 აქვს ახლა სისხლის სამართლის კოდექსი მიღებული короче 26 წელია გასული 27 ვიღა დარჩა ძებნაში ასე ჩემსავით რო არ ჩამიყვანე ერთეულები მაინც იმ ხალხს სახში დაბრუნების უფლება რო კონდეს პრეცედენტი სადმე თუ არ შეიქმნა სტრასბურგის ისინი არაფერს არ აკეთებდნენ მაგაზეც სიტყვა მაქვს ნათქვამი და ამგეს მაგისთვის უნდა მოუგო მარტო короче რომ ეს საქმეები ყველა დახურონ короче ქექვას მეეშვა ისაც სასამართლომა მიხსნა ხო ინტერპრეტაცია თან короче კომენტარები მოუდაინე 76 წლის короче ეროვნული ბიბლიოთეკიდან короче რაფერი ხსნება ეს მოხდა მაინც საპირისპიროდ ახსენს გამთავისუფლდი მეთქვი შევალ ეროვნულ ბიბლიოთეკაში კაი სკრინს გავაკეთებ ცოტა გლახათა მეთქვი და სკრინი და ნაკლებად იკითხება короче საერთოდ კომენტარებიც გააქვეს ეროვნულ ბიბლიოთეკიდან ამგეს კედელს თავი ხوار მეუთქმევია მთელი ბიბლიოთეკები რო გადაწყვეტენ ეს საბჭოთა კავშირის დროინდელი კანონია სომხეთში აზერბაიჯანში რუსეთში ყველგან ერთნაირი იყო და ერთნაირად იხსნება короче თქვენ როგორ სასამართლო მაგანა короче თავის
კანონმდებლობა არ იცის, საკუთარი ქვეყნის. ყველაფერი კარგად იციან, მაგრამ არ გვაქვს ასამ სიტყვების თამაშის რო კი მომწეს ხალხო. თავიდან ჩამომიყვანეს და კანონში ეწერა ასეთ, რომ ამასთან ხანდაზმულების ვადებიო პირი არ შეიძლება სისხლის სამართლის პასუხისმგებაში მიცემული არ იქნესო, თუ დანაშაულის ჩადენით დღიდან გავიდა 15 წელი და ხანდაზმულება არ შეწყვეტილა ახალი დანაშაულის ჩადენითო, ჩამომიყვანეს და მაბოლები შენ რომ გეიქეცეს ხო ახალი დანაშაული იყო, ერთი ორი დღე ვფიქრობ კამერაში აქ რაფერი იხსნება ეს მუხლი, მერე განათდა, 15 წლის მერე კოლონიიდან გაქცევის ფაქტი უკვე ხანდაზმული. ასე რომ ის განაჩენის და ის ჩემი საქმით რაზეც ვიჯექი ხო ხანდაზმული იყო ავტომატურად, ასე იხსნებოდეს, მაგრამ მის სხვანაირი ახსნა, და всё, ახალი კანონმდებლობის მიხედვით აქ თუ ემალებ გამოძიებას მთელი ცხოვრება გეძებენ, მაგრამ მასი არ იყო ძველი კანონმდებლობით, რაფერი იხსნება თუ არ იციან, თვითონ ეგ დოულაგებ სომხურად, აზერბაიჯანულად და რუსულად კი ბატონო, თან რო ჩამომიყვანეს საქართველოს მოქალაქეობით, მაგიჟებენ ესენი, ციხეზე მე ვიტყვი მოქალაქეობა ვინ გააძლევს, რაცხა დისკები და იგენი მომთხოვეს, სურათები და იგენი, გამთავისუფლდი მივდივარ ტყიბულის საპასპორტოში, მოქალაქე არ ხარო, გინებათ და რო ჩამომათრით რო კი მომეცით მოქალაქე რო არ ვიყავს, ზუსტად მაგისტრის მივედი იქ და ჩამომათრით რო კი მომეცით და ახლა აღარა ვარ მოქალაქე თქო, მომცეს ამ გინების 2018-ში დაუგარკეს საბუთები, და აღდგენაზე მივედი იუსტიციის სახში. გევიდა ერთი კვირა და მირეკავ შენ მოქალაქეობა არ გიდგინდებაო, კიდევ გინებას თუ რა თქვი არ მიდგინდა მაგისტრის მივედი ზუსტად რუსეთის საბუთების შესახებ, რომ არ მქონდა ეს მოქალაქეობა, შენ ახლა უნდა ეძიო დოკუმენტები, რომ მოქალაქეს პირადობა და იგენი მოქალაქეობა მოგცე თუ რაც ხო. ოთხე მომეცით აგერ საბუთი რომ არა ვარ, ახლა მე მოქალაქე, 2013 წელს ჩამომიყვანეს საქართველოს მოქალაქედ, და ახლა მოქალაქე არ ახარო, მეუნებენ 2018-ში. ვერ გაბედეს მაგის მოცემა, მაგრამ 10 დღით შემიჩერეს დამატებითი ინფორმაცია საძიებელიო და შეჩერდეს რომ მოქალაქეობის საკითხიო, ბოჭორიშვილს წერილი მომივიდა, მაგით შენახული მაქვს, ესე იგი 2013 წელს რაფერი ჩამომიყვანეს საქართველოს მოქალაქე, თუ 2018-ში კიდევ გასარკვევი ქონდათ მაგი, ვარ თუ არა მოქალაქე, ეს ერთი კითხვა. პროკურატურაში რო დავწერე განცხადება, უთხრება გამეიდით ვინდა რაზის საფუძველზე გამომიგზავნით მე ეს საბუთი, მე იქ გამიშობდი ბოლო-ბოლო თუ არ მქონდა ეს მოქალაქეობა და მომცემდა რუსეთის ცხოვრობ იქ ხალხო, შეჩვეული ვარ 17-18 წელი იქა ვარ, გადაამრგეს რა. პაროთე პროკურატურაში აბა ვინ რაზე ჩამომიყვანეს. ჩემი უფლებების დარღვევა თუ რა ვიცი ახლა ეს მე რვე მუხლია სტრასბურგში თუ მე-11, პასუხი ასეთ ესაბუთი არ ვიცი სად არისო და всё, ვინ ჩამომიყვანა, ვინ გაწარდი საფუძველზე, რატო გამომიგზავნეს ვაფშე მე თუ არ მომითხოვია ეს მოქალაქეობა. თან ფული იყო გადასახდელი და ნიჟნიკამსკის საიმიგრაციო სუფროზის და მე გადავიხდი მაგის ზონზე იყო და გონია მართლა გადაიხადეს თათრემა, ჩემ გამოგზავნაში ფული, იმ საბუთის გამოგზავნაში. რა სადუნაწევება, თან ყლეზე იყო მთელი სასათრესის სასამართლო, ორჯერ დამკეტეს, თან ორ სხვადასხვა საბუთებზე მეგობრობდა მოქალაქეობა არც ეცე არ მომწეს, В общем, ჩემი საქმე как раз 378 მუხთან არის ბმაში, განათა 2013-ში как раз მაგ მუხ დანარტიერდის საფუძველზე არ შემატანიეს, არაფერი საბუთები ჩემი რუსეთიდან წამოღებული ციხეში და სტრასბურგში რა გინდა სიტყვიერად რო უხსნა, არის შენახული მაქვს, გადავაგზავნე ახ ყველაფერი ერთიან, თან ფლეშკებზე მაქვს სხვადასხვა ადგილებში გადადებული, განმოდებული ვარ და მე კარგოს ვიყავ. მაგარი კიდე სიურპრიზი ყავთ ამ ჩამოყვანი და ჯერ კიდევ არ იციან თქვენ ვიცინი ვარ ხანდახან, თუ საერთოდ სასამართლო არსებობს, ახლა ვიცი რომ მართა იმ დღეებში არ გამისაჭირებელი არც ერთი
სროგი მე короче და საკასაცდები და იმის, მაგრამ ეს სტრასბურგამდე გავასაჭირო და მეუღებლად სიტყვიერად უხსნით იქნება და ფაქტები არაფერი არ შენა და ფაქტებს თუ გადაუგზავნი короче რაც არის იცოდი короче 34 პარაგრაფია რაც ხა короче გარემოებები რომ იც სასამართლოსთვის არისო და ძერვადიანი დარღვევა თან 2024-ში პირველად გადავკვეთე საზღვარი და სომხეთის საზღვარი მანქანამდე გადაგვეტერები ახლობეს წავყევი короче ბაჭენ რასას იქექები короче კომპიუტერში შენ ძებნაში ხარ მე ვთქვა საქართველოს გადავედი რა ფერ ვიქნები საქართველოს ძებნაში ვიჯექ მე მაგას არა კომპიუტერი გვიჩვენებს короче და მაგას ერთი დღე ვიყავი короче კაპეზეზე სომხეთის კაპეზეზე короче გამომიშვეს მე მევიდა პროკურატურიდან პასუხი არ არის იგი ძებნაში короче ორი დღე საზღვარს ვერ გვეთდი короче სანამ კომპიუტერში ვარ ჩასწორდება იგი შაბათკვირადე ემთხვა რაცხა და ისევ ჩვენ საზღვარზე ვერ გაგატარებთ სომხებმა короче წარმოიდგინეთ короче ძებნის მოხსნითაც თავი არაფერი არავის შეუწუხებია რა ბარდაგი ამ ქვეყანაში ხალხო короче ინტუიტურად რა ვიცი მე ციხეს ზონაში კარტი მინახეს კინაღამ დამარას კურტკეს короче და მის მერე დავპირდი იქ ზონაში ეს რაც ყლეობა აქვს მოგონილი короче ვეცდები ამოვაღები თუ ნორმალური ხალხი ამ ქვეყანაში აღარ დარჩება რაფერ შეიძლება ყველაფერს ტელეფონზე, შაქარზე, საფუარზე, დალევაზე, კარტზე короче ესე კარტი ჯოკერი რო ვითამაშოთ ახლა ხო 4 კაცი რო დაუვიდეს ძმაო და ჯოკერი ვითამაშოთ ხო უკვე მეორე ნაწილი გეხება ამ 378 ჯგუფურად ჩადენი გაგზავნილი თვის მოხმარება короче სამი წლიდან შეუძლიათ სროგი მოგცენ და ასე 10 ჯერ ჯოკერი რო ითამაშო короче ხო ციხეზე ხო 30 წელი შეიძლება მაგრამ კანონი იძლევა მის შესაძლებლობას короче 30 წელი 120 წელი 4 კაც короче 4 მაგას კაცი რომ მოვკლათ და შეუჭამოთ короче ხო მეც კი არ მოვხსენ 120 30 წელი მეც короче აი ჯოგრის თამაში შეუძლიათ დაგიმატონ ისი აქვს და ლაგებული კანონმდებლობა მაგარი საგიჟი აქვს და ლაგებული აქვს короче მე ახლა იმას არ ვამბობ და არც არასდროს რომ მიტყვიეს სხვათაშორის რომ იქ ადმინისტრაციაში ქაჯები არიან და ყველაფერზე არის ხალხს როგებს უმატებენ და იქ ახლა მე კარტი მინახეს არ დამიმატეს როგი გიჟგავდი ორი დღე მანერვიული სამაგრო ფსიქოლოგიური ტერორის короче რაღაცნაირი მომენტია რა აი თეატრი ჩვენიანი ბიჭი დაალასკუტკეს ბრაგა უნახე ეი თავის საწყალი კაიგაცი იყო короче იმას ვინას მარტო დალევას მაგრამ თავის თავზე მობრა ეკნა короче ჯგუფურად უარესია კიდო თან короче წევი ნახევარწი დაუმატეს короче ამას რო უყურებს ახლა მას ახლა გიჟების ხელში ვარ короче всё ტერორია მაგ ფსიქოლოგიური მედიკი არაფერი короче თუ მე იმას არ ვამბობ რომ короче ადმინისტრაციაში ქაჯები არიან და ყველაფერზე სროგებს გიმატებენ აგი არცერას მithქვი მე მაგალითად არ დამარას კურტკეს короче გიჟგავდი მე როდის მერე გახადეთ კარტი როდის მერე გახდა დასჯადი სისხლის სამართლის პასუხისმგებელი ზონაში პატიმარი კაცი თავს გევი ხან ნარს ვითამაშებ ხან დომინოს და ხან კაცბრას ვიზამ короче გიჟები ხوار ვინმე იგონა მაგ короче კაზინოებს მე მთელი საქართველოს короче კარტი ყველა მაღაზიაში იყიდებ და კარტი გინახს უჯრაში სროგი короче სისხლის სამართლის პასუხისმგებელი ხელოვნურმა ინტელექტმა ამიხსნა პარალელური სისხლის სამართლის კოდექსი იხმარა სიტყვა короче მე მაგას ცალკე სისხლის სამართლის კოდექსს უძახი короче აი მაგალითად ზონაში короче იჭუბე კაცი დაჭერი ან ვინმე მოკალი короче ხო თქვა ხო ჩაულებრად სისხლის სამართლის კოდექსით გასამართლებელი короче მაგრამ აგერ რა შაქარი გინახეს ტელეფონი გინახეს короче კარტი გინახეს ხო აქ უკვე დანართი ერთიერთება და 378 მუხლი ორი короче всё короче მაგაზე სროგია უკვე ყველაფერზე სროგია ზონა ყველაფერი აკრძალულია თავისთავად ზონაში რომ მოხდები გაზი ყველაფერი აკრძალულია короче
საიაში მივწერე მომეხმარეთ იგი რომ საკონსტიტუციოში მინდა ამის გასაჩივრება და არაფერი შემეშალოს ბლანკში ჩამისწორეთ ყველა და ვინც ხა ადვოკატი მწერს короче შენ ვაპო რა ფერ გინდაო короче აი ვინმე ტელეფონიო ლეგალური გინდა რომ იყოს ვიღაცაო короче ქურდებს რომ დაურეკეს მე თქვი რა ბიუტურო короче თავი დამანები короче ვინ ამბობს რომ ტელეფონი ლეგალურს ვითხოვ ან კარტს ლეგალურს არას კი ბატონო იყოს აგზავნა მაგრამ სისხლის სამართლის პასუხისგება არ უნდა იყოს შენ ბიძა წაკითხული და ნაზრის გამოდანის თავი არ ამნაირი ადვოკატმა რა უნდა გაიგებს ამაჭრია პალია ჩაულა და მიყლი ადვოკატები короче მაგენ უნდა მასწავლონ რაც ხება წაკითხული და ნაზრის გამოდანაც არ იციან короче პრობლემა აქვს короче რატომ ამნაირი ადვოკატმა რა უნდა დაგაჩერიოს მოვზები მე ვიცხა ჩამისურვებს მაგას ყველაფერს короче თოვასაჩი რომ 378-ს короче ჩაჩემ საქმესაც короче ერთად მოვიდი დავხვდით მე იქნება ვინ ხართ რამდენი ხართ რა გინდათ ვაფშე და რატო ესას დალეგებული ხალხი ხელოვნური ინტელექტს ვკითხებოდ მაინტერესებდა შემთხვევით ჩავაგდე და კანონით ლეგიტიმირებული короче არაპროპორციული სისხლის სამართლის კოდექსი დაჟადი короче დანაშაული იყო დაჟე მესამე მუხლის დარღვევად იკვლევა короче მესამე მეექვსე და მეშვიდე თუ მეხუთე ჩამოთვალა короче 3-4 მუხლის დარღვევად იკვლევა ეს მუხლი რა ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში გვედვია короче 378-2 короче საგიჟი აქვს დალაგებული ხო ვიზახი და ჩემი თავი მგონი მარტო მე რო ვიზახი ამას короче მე გავასაჩივრე, გაგრას 2000 მე მაგ თურმე ამის გასაჩივრების ყველაზე მეტი საფუძველი და კაი короче 2013 წელს მაგის გულს არ შემატანისა და ფილსაბუთები მე короче ციხეში короче და მე დავხვდი სტრასბურგში გაგრას ამ მუხსას გაგისაჩივრებ და იმ ნორმასაც კერო 15 წლის მერე თურმე короче მაინც უნდა გიდიონ короче ძველი სისხლის სამართლის კოდექსი ეს არ არის короче სასამართლო არ გვაქვს ხალხო короче სასამართლო კი ცირკია короче გივს გავი ჩამომიყვანეს გადაამდგეს ცხოვრო ფიქრზე რას მერჩოდენ короче ივეთ საბუთები მჭირდებოდა პრავა მჭირდებოდა ერთი короче მანქანაზე და სანადირო იარაღი მიყვარს ხე ისეთი მუხლებით ვარ სასამართლები იარაღი რო არ მიყვარდეს არ შეიძლება короче არა короче გადმოუნდგეს короче ჩამომიყვანეს რომ კი მომცეს და მე აღარ ავიჩიდე მოქალაქე არ ახარ ძებნის მოხსნას თავი არ შევუხები შენახული მოხმე ეს ყველაფერი короче გაგახსენებს თავს короче ვიღაცა ფიქრობს რა იგი ბაკურია მოჯერით გამოხლებდა სიბერეში короче ვიდეოები შეწერა და იწყო короче ეხლა როჟები короче ვიდეო ერთი ქვეყნიდან მეორეში მომიპარეს ყალბისაბუთები ჩათვალეთ короче და სროგზე მხარეს რომელიც არ მეკუთვნოდა ვიღა გაგიშობდა გარეთ короче აქ ინარი სისტემა რომ ჯობი ეს ვიდეო ჩავწერო და სამახსოვროდ მაინც მექნება და რაღაცნაირად აზრზე რომ მევიდო короче აქ თუ არ ილაპარაკებ სულ ასე იქნება короче წერით მე რამდენიმე ნაწერი ვერ წამოიდგენ თქვენ და სახალხო დამცველთან გირჩთან თან კიდე მე ვორდში ავაწვდი კოპირებას უკეთებ რაცა ჩამოვიწერდი ეს მოკლე არ ვარგა короче გადოგ მიაქცეთ არა ვიკაც პურს არ აპარტყუნებს короче ამ უხლის გასაკრავებლად კიდე საკონსტიტუციაში რამდენი აქვს ნაწვალები короче რაღაცა короче აუ საგიჟი აქვს დალაგებული რა ვაფშე მგონია შესვლა არავის არ უნდა короче 18 წლის ზონიდან გაქცევისთვის ზებნილი ტიპი короче ვთვლობ რომ ეს მუხლი ამევიღო короче თან სააკაშვილის მიღებულია და სააკაშვილს რომ რამეს მეტი არ დაუმატონ короче ამ მუხლის მიხედვით კიდე ყველა პატიმარს ეხება ეგ короче მე ვჩალიჩობ თავის მიღებულ მუხლზე რომ არაფერი დაუმატონ წარმოგიდგენია რამხელა პარადოქსია короче ნახოთ აბა გამომივა короче მივაგენი მე რა პრიშემილი ამის გასაჩივრები короче შობა ახალგის გილოცავს ყველას კარგად მეგობრებთ